საერთაშორისო გამჭვირვალობა პროკურატურას მოუწოდებს ცხვრისა და ღვინის დარიგების ფაქტით დაინტერესდეს. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და ამომრჩევლის მოსყიდვა წერია საგანგებო მიმართვაში. საუბარია რუსთავში მომხდარ ფაქტზე, როდესაც საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე კახა ბარათაშვილმა რამდენიმე ქუჩაზე 20 ლიტრი ღვინო და ერთი სული ცხვარი დაარეგა. საერთაშორისო გამჭვირვალობის წევრებს უკვირთ, რატომ არ ინტერესდება ამ შემთხვევით სამართალდამცავი ორგანო. მაშინ, როდესაც ივნისის დასაწყისში მოსახლეობის სურვილების ასრულების გამო რამდენიმე ადამიანი, რომელთაც კოალიცია ქართული ცნობის ასარგებლოდ ამორჩეულის მოსყიდვა დაბრალდად დააკავეს. მაშინ კონტროლის პალატამ მყისიერი რეაგირება მოახდინა და საქმეში სასწრაფოდ პროკურატურაც ჩართო. რუსთავში მომხდარ ფაქტში კი რატომღაც ამორჩეულის მოსყიდვას ვერ ხედავენ, წერია არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ თავდაპირველი ინფორმაციითა და მოსახლეობისგან აღებული ინტერვიუების მიხედვით ცხვარი და ღვინო რუსთავის საკრებულოს წევრმა ილია გველუკაშვილმა დაარეგა. თუმცა მოგვიანებით კონტროლის პალატამ განაცხადა, რომ მოსახლეობის ნაწილს ძღვენი არა გველუკაშვილმა, არამედ ბარათაშვილმა. Магадаса.